მოდი განვაგრძოთ კიდევ ნახოთ რა query-ების გაკეთება შეიძლება, ანუ რა შეკითხვების გაკეთება შეიძლება ჩვენი ცხრილისთვის. მაგალითად ნახოთ რამდენი კალორია დავწვი თითოეულ ვარჯიში ოღონ ჯამურად. ანუ სულ. ამისთვის საჭიროა aggregate query. Წერთ select type. შემდეგ sum, ანუ ჯამი, calories. შემდეგ from exercise logs group by type. ანუ ტიპის მიხედვით დააჯგუფა, exercise logებიდან აიღო ინფორმაცია, დააჯამა კალორიები და ჩამოყარა. ანუ ჩამოწერა, ხო? ეხლა თუ დაუკვირდებით some calories sweat-ის სათაურადაც გამოჩნდა, ხო? ეხლა შეგვიძლია რომ sweat-ის სათაურად SQL-ს თხოვოთ რომ მაგის ნაცვლად რაც ჩვენ გაგვიხარდება ის გააკეთოს. ანუ უნდა დაუწეროთ გვერდზე as და მე სახელი, თქვა total calories, იმიტომ რომ ლოგიკურია, ხო? ჯამური კალორიებია თითოეული ვარჯიშისას. რაც დაიწვა. ოღონ ეს არის დაჯამებული, ხო? არ უნდა შეგვეშალოს. Aggregate queries ვიყენებთ. კარგი, ახლა მოდი გავფილტროთ შედეგები და თქვათ ჩამოვწეროთ მარტო ისეთი ვარჯიშები, სადაც 150 კალორიაზე მეტი დაიწვა ჯამში. ოღონდ ანუ იგულისხმება ჯამურად, ხო? ყველა, ანუ თქვათ ბაიკინგის ყველა ვარჯიში რომ ავიღო ჯამში თუ დაიწვა 150-ზე მეტი კალორია. კარგი ბატონო, მოდი ნახოთ. ესე იგი, უნდა დავწეროთ მაშინ where, ანუ where ფილტრი უნდა გამოვიყენოთ, ხო? პირველი ინსტინქტი ეგ არის თითქოს. რომ where calories მეტი იყოს 150-ზე. ანუ სადაც კალორიები მეტი არის 150-ზე, მარტო ეგ ჩამომიწერეო. მაგრამ წერს მარტო ერთს, dancings. ახლა რატო დაწერა ეს? და რატო თქვა ბაიკინგიც რატო არ მიეყოლა თითქოს მანდაც ხო მეტი არის 160 წერია. იმიტომ რომ where პოულობს მარტო ერთ კონკრეტულ შემთხვევაში 150-ზე მეტი თუ გაქვს დამწვარი კალორია. ანუ dancing-ის ვარჯიშები რომ ნახოთ, dancing-ს გააჩნია ერთი ვარჯიში მაინც, სადაც ერთ ჯერზე ერთ მისვლაზე 150 კალორიაზე მეტი დაიწვა. ამიტომ ჩვენ დაგვჭირდება რომ გამოვიყენოთ არა where ფილტრი ამ შემთხვევაში ფილტრად როცა ვიყენებთ. არამედ რაღაცა სხვა, რაც საშუალებას მოგცემს რომ ჯამში თუ დაიწვა 150 კალორიაზე მეტი, ეგ დავთვალოთ და ჩამოვწეროთ. ამისთვის გამოვიყენებთ where-ის ნაცვლად having's. ესე იგი, როცა ჯგუფური სისტემა, როცა ჯგუფი გვაქვს, ვიყენებთ having, შემდეგ total calories, მეტი 150-ზე. აი ამ შემთხვევაში უკვე biking-საც ხედავთ. ესე იგი, having-ი არის ის ფუნქცია პრაქტიკულად, რომელიც გვეხმარება ვიპოვოთ ჯგუფურ შემთხვევაშიც კი, ანუ აი დაჯგუფებული, ნუ ამ შემთხვევაში ვარჯიშები გვაქვს, ხო, ვარჯიშების შემთხვევაშიც კი 150 კალორიაზე მეტი დაიწვა თუ არა ჯამში. ძალიან გამოსადეგი ფუნქციაა. მოდი კიდევ ნახოთ სხვა რაში შეიძლება გამოვიყენოთ having-ი. ნუ ერთი, ვიცით რომ როცა დაჯგუფებული მნიშვნელობები გვაქვს, ჯობია გამოვიყენოთ having-ი და როცა ინდივიდუალურებს შეძებთ, მაშინ უნდა გამოვიყენოთ where, ხო? განსხვავება არის ინდივიდუალურსა და aggregate function-ებს შორის. და ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ სხვა ისეთი რაღაცები, რაც ლოგიკური გვეჩვენება დაჯგუფებული ინფორმაციისთვის, თქვათ, ჯამი, მაქსიმუმი, მინიმუმი, საშუალო და ასე შემდეგ, ხო? აი მაგალითად მოდი ავიღოთ საშუალო. ანუ average, A, V, G წერება, ხო? AVG წერება, average. და მოდი მოძებნოთ საშუალო კალორიის დაწვა თუ რაც არის, საშუალო კალორია რამდენიც დაიწვა. თქვათ 50, არა 50 არა. რაღაც რაოდენობა, სხვადასხვა რაოდენობა შეგვიძლია ჩავწეროთ, მოკლედ ისე რომ გაიფილტროს საინტერესო. თქვათ, აი 70 საშუალოდ რა ვარჯიშებმა დაგვაწევინა, ხო? და აი როგორც ჩანს, რაღაცა არის სიაში, სადაც საშუალოდ 70 დაიწვა, რაც სიაში ვერ მოხვდა, უბრალოდ საშუალოდ 70-იან მეტი, ხო? რაც სიაში ვერ მოხვდა, ესე იგი საშუალოდ იმაზე ნაკლები დაიწვა, ხო? ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ having-ი იმისთვის, რომ თქვათ, ნახოთ, რამდენჯერ შევასრულე ეს კონკრეტული ვარჯიში. ამისთვის select type from exercise logs group by type having და მე ვიყენებთ count და შეგვიძლია უბრალოდ რაც გაიგოთ start ჩავწეროთ, იმიტომ რომ მნიშვნელობა არ აქვს რომელსაც გამოვიყენებთ, ხო, მაინც თანაბარი რაოდენობით იქნება ჩამოთვლილი. შესაბამისად, აი ორჯერ მაინც რაც გამიკეთებია რა ვარჯიშებით ჩამომიწერა აი აქ, იმიტომ რომ გამოვიყენე count, ანუ having-ი ჯერ და შემდეგ count. ესე იგი, როგორც ხედავთ, having არის ძალიან გამოსადეგი ფუნქცია, რომელიც საშუალებას გაძლევს დაჯგუფებული სხვადასხვა მნიშვნელობები და ინფორმაცია კარგად გამოიკვლიო და იმანიპულირო რაღაცა შედეგები ნახო და გააკეთოს.